შეიძლება ხო? როგორც მოგეხსენებათ, დამნაშავე ნაციონალურმა მოძრაობამ 21 მარტს დაანონსა აქცია ლოზუნგით გადადგეს მთავრობა. მიუხედავად იმისა, რომ მოძალადე ნაცმოძრაობის ლიდერები აცხადებენ, რომ არ იქნება არეულობა, ჩვენი ინფორმაციით 21-ში დაგეგმილია პროვოკაციები. Ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას და მთავრობას გადავეცით 400 გვერდიანი სია, სადაც აღწერილია კომპანიები და ფიზიკური პირები, რომლებიც წლების მანძილზე აფინანსებდნენ ნაციონალურ მოძრაობას. Ასევე ჩვენი ინფორმაციით ვიცით, რომ გრძელდება ამ ზოგიერთი ორგანიზაციისაგან და ფიზიკური პირისაგან ნაციონალური მოძრაობის დაფინანსება და ასევე 21 მაისის აქციის ფინანსური მხარდაჭერა არის აი ამ ხალხის მეშვეობით ორგანიზებული. Ასევე ვფიქრობთ, რომ ეს დაფინანსება არ არის კანონი საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული დებულებების თანახმად გაწეული, ამიტომ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას გამოიკვლიოს დეტალურად ჩვენი მიწოდებული ინფორმაციის თანახმად, თუ რომელი კომპანიები, რომელი ფიზიკური პირები აფინანსებენ ნაციონალურ მოძრაობას, აფინანსებენ 21 მარტის აქციას, იმ აქციას, სადაც არის არეულობა დაგეგმილი. ასევე მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს დაიწყოს იმპიჩმენტის პროცედურა საქართველოს გენერალური აუდიტორის წინააღმდეგ, რადგანაც საქართველოს გენერალური აუდიტორი აცდა თავის პირდაპირ უფლება მოვალეობებს და გადასული არის სხვა ოპოზიციური პარტიების და ფინანსური საშუალებების შემოწმებაზე, მათ დაყადაღებაზე, მათგან ფინანსების ამოღებაზე, რასაც სამწუხაროდ ამ 9 წლის მანძილზე არაკეთებდა გენერალური აუდიტორი. ამიტომ მოუწოდებთ კიდევ ერთხელ საქართველოს პარლამენტს დაიწყოს იმპიჩმენტის პროცედურა თორდიას წინააღმდეგ. მადლობთ ყურადღებისთვის. აი ეს იყო ჩვენი განცხადება. კი ბატონო, ასე ვკითხავთ, ან 21 მარტს თუ გეგმავთ რამის თქვენი პარტია, არა, გაბ, ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ 21 მარტს არის დაგეგმილი პროვოკაცია, არა რომელიმე კონკრეტული პარტიის წინააღმდეგ, ან რომელიმე ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს აქცია არის მომზადებული იმისათვის, რომ სახელმწიფოებრიობას მიადგეს ზარალი, აირიოს მდგომარეობა და სიტუაცია და აი ამ ფონზე ადვილად შეძლოს სააკაშვილმა საქართველოში დაბრუნება. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ორი გზა არის სააკაშვილი და აი ეხავ ერთი წუთით, ეხა ორი გზა არის იმისი, რომ საქართველოში დაბრუნდეს ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი, ხო? ერთი არჩევნების გზით გაყალბდეს ეს არჩევნები და გაყალბებული არჩევნების გზით ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გაყალბდეს არჩევნები და ამ არჩევნები გაყალბებული არჩევნების გზით მობრუნდეს ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი, რაც ვფიქრობ, რომ გამორიცხულია. და მეორე გზა არის ნახევრად კრიმინალური და კრიმინალური გზა, სადაც არეულობის ფონზე შეძლებს თავისუფლად სააკაშვილი მობრუნებას. ამიტომ ის პირველი გზა, როგორც გითხარით, გამორიცხულია, ხოლო მეორე გზა შესაძლებელია შეიქმნას არეულობები, რომელი არეულობის ფონზეც შეიძლება იქნეს შემდეგ აი მიღწეული ის შედეგი, რომელ შედეგსაც ზეც არის გათვლილი ეს. რაც შეეხება რასახის არეულობებს ზე ლაპარაკობთ, ნუ დღევანდელი პრესკონფერენციის თემა არ იყო ძირითადი ეს, ჩვენ უფრო აქცენტი ჰქონდა დამფინანსებლებზე გაკეთებული, მაგრამ მიუხედავად ამისა გეტყვით, რომ ყველა სახის არეულობა არის დაგეგმილი. ამ აქციის მიზანი არ არის ერთჯერადი ხასიათის აქცია, ფიქრობთ, რომ ეს არის პერმანენტული აქციის მიზანი აქვთ, რომ ეს აქციები იყოს პერმანენტული, დროში და ვადაში გაწელილი, ამ აქციებით მივიდნენ არჩევნებამდე თუ მოხერხდა ეს ამბავი. ამ აქციებს წინას უსწრებდა, როგორც გახსოვთ, მუნიციპალიტეტებთან ჩატარებული აქციები, სხვადასხვა აქციები. სამწუხაროდ ზოგიერთი აჟიტირებული ჩვენი თანამოქალაქე გულწრფელად ცდილობდა რაღაც ნახევრად არასამართლიანი გზებით ამ აქციებში მონაწილეობას, უპირისპირდებოდნენ და ეს ყველაფერი ნაციონალური მოძრაობის ისგულზე ასხავდა წყალს სამწუხაროდ. ასე რომ აი ესეთი არეულობების ფონზე ეს რესურსი ნამდვილად გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას, როგორც ფინანსური საშუალებებით, ასევე იმ ადამიანური რესურსით, რომლებიც კიდევ არიან ხელისუფლებაში. ასე რომ ძალიან სახიფათოა. დიახ, 400. კი ბატონო. ეხა ზეპირად მე არ მინდა დღეს ჩამოთვალო, გადაცემულია პროკურატურაზე კომპანიები. არა, ჩვენი ინფორმაციით უკანონო როგორ არის, ისიც საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული არის კონკრეტული თანხები კომპანიების
წლიური თვეში გადასაჭი ესე იგი მე რომ მინდოდეს თქვათ რომელიმე კონკრეტული პარტიისათვის როგორც ფიზიკურ პირს შემოწირულობის გაკეთება ეს არის რეგლამენტი რეგლამენტირებული ლიმიტი არის ასევე იმისთვის რა ქვია კომპანიებისათვის ჩვენი ინფორმაციით როგორ ხდება ისიც დამფინანსებელი აი შავი დამფინანსებელი მიდის გადაანაწილებს ხოლმე სხვადასხვა ფიზიკურ პირებზე ესე ქეშად დაურიგებს თანხებს და ეს ქეშა დარიგებული თანხები აი ჩარჩოში რომელიც ჩარჩოს არის განსაზღვრული იმითი კანონმდებლობით მე შემოდის უკვე აი ესეთი ნაკადით იმაში ეს გამოსაძიებელია ვიცით სახელები ვიცით გვარები ვიცით ვინ აკეთებს ამას რომელ პირებზე არის გაცემული ეს კონკრეტული ესეთი მოჭრილი თანხები და რომელი ფიზიკური პირები აფინანსებენ და ძირითადად სხვათა შორის არიან ოჯახის წევრები ნაციონალური მოძრაობის ლიდერების ოჯახის წევრები რომლებიც ახლა წარმოგიდგენიათ ბევრი მათგანი, რომელიც დამფინანსებელია ნაციონალური მოძრაობის 51 მარტის აქციების, ხო, საერთოდ უმუშევარი იყო წლების მანძილზე და უცბად წარმოიდგინეთ, შე აქვს 50,000 ლარი ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე. ხა, ნუ თორდი, ამიტომ ისაუბრეთ გენერალური აუდიტი იმის მაგივრად, რომ აი ესეთ საკითხებს იძიებდეს, დრასაც არ აკეთებდა ამ წლების მანძილზე გადასულია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების დაჯარიმებით. ეხა გახდა თურმე თორდია ესეთი, ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ თორდიას იმპიჩმენტის საკითხიც დაძრულიყოს. ეს არის იგივე დამნაშავე რეჟიმის შემქმნელი ავტორი არქიტექტორი ადამიანების მიერ ჩამოყალიბებული ნახევრად პოლიტიკური ორგანიზაცია რომელიც რა თქმა უნდა გააგზელებს იმ კურს რომელიც კურსიც ჰქონდათ ამ წლების მანძილზე ეს არის იგივე დამნაშავე ადამიანებისგან შექმნილი ორგანიზაცია დამნაშავეები რომლებიც ამ წლების მანძილზე მართლაც და ჩადიონენ ხალხის წინაშე დანაშაულს მე ვფიქრობ რომ საერთოდ რა თქმა უნდა ზოგადად უნდა მივესალმოთ ყველა რაც უფრო მეტი და მრავალფეროვანი იქნება პოლიტიკური სპექტრი საქართველოში მით უფრო კარგია და სასარგებლო მაგრამ სამწუხაროდ ეს კონკრეტული პოლიტიკური ძალა არ არის მრავალფეროვნების შემომტანი პოლიტიკურ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში და არის კონკრეტულად ერთ-ერთი პოლიტიკური ძალის სატელიტი პოლიტიკური ორგანიზაცია მიუხედავად იმისა რომ ესე იგი მე როდესაც მოусმინე მათ ამბობენ რომ ჩვენო საზოგადოებრივი ორგანიზაცია ვართო განცხადებები და მიზნები წმინდა წყლის პოლიტიკური აქვს. ამიტომ თვალში ნაცრის შეყრა საზოგადოებისათვის მათი მხრიდან არის ზედმეტი. პირდაპირ უნდა თქვა, რომ ეს არის ახალი პოლიტიკური პარტია, სატელიტი პოლიტიკური პარტია, რომელიც ხარს დაუჭერს ნაციონალურ მოძრაობას საბოლოო ჯამში და ხმების წართმევას შეეცდება სხვა პოლიტიკურ ძალებზე. მაგალითად, როგორიც არის ბურჯანაძის პოლიტიკური ძალა, ირმა ინაშვილის პოლიტიკური ძალა და ასე შემდეგ. და ბოლოს კითხავთ 20-30 საზოგადოებაზე. კიდევ ერთხელ დავიწყოთ იმითი, რომ ეს ორგანიზაცია უზრუნველყოფილია ფინანსურად, ამაში დამეთანხმებით, რა თქმა უნდა, და სადაც ფინანსებია, ალბათ ხარისხიც შეზარებით მაღალი იქნება. ეხლა პირველ გადაცემას, რასაც უყურე, ხარისხი იმისეთი მაღალი არ იყო და არ მომეწონა სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, რაც მეტი კონკურენცია იქნება თუნდაც არასამთავრობო სივრცეში, მით უფრო კარგია. ეხა, რასაც უყურებ დღეს არასამთავრობოების მოქმედებას, რომელიც ისევ ძველი პოლიტიკური პარტიების სატელიტებად არიან და აღარ მინდა ჩამოთვალო, ძალიან დიდი სია, ხო? მიუხედავად ამისა, მაინც რა თქმა უნდა, კარგი არის, რაც მეტი მრავალფეროვანი იქნება, მეტად მრავალფეროვანი იქნება არასამთავრობო სივრცე საქართველოს პოლიტიკაში. მარა სუსტი იყო, აშკარად პირველი ის იყო ძალიან სუსტი. ასევე ხაინდრავას ამ ფილმზეც მე ვფიქრობ, რომ მართლა ფილმების გადაღება რაღაცნაირად ემსგავსება იმ პერიოდს, რომელი პერიოდის გავიარე და მე მგონი არ არის საჭირო ეს მხატვრული ფილმების გადაღების ისა, მე მგონი საქმის კეთება ჯობია მხატვრული ფილმების გადაღებას და ამაში ამხელა თანხების ჩაყრას. საერთოდ ცენზურა, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ,
გვახსოვდეს, რა გავიარეთ საქართველოს უახლესი ისტორია, უნდა იცოდეს ჩვენმა შთამომავლობა, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ უნდა იყოს ცენზურა. ცენზურა, რომელიც ცენზურითაც, ეხლა მე რო უყურე 44 წლის კაცი ვარ და რა არ გამივლია ამ ცხოვრებაში და შეძრწუნებული ვიყავი ნამდვილად რა. ამიტომ ცენზურა უნდა არსებობდეს და ამ ცენზურის თუ იქნება ცენზურა, შესაბამისად აუცილებელიც არის რომ ეს ვიდეო კადრები იყოს საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი. ოღონდ ცენზურის თანხლებით რა თქმა უნდა. Madlots, madlots.